ქარიშხლის მბრძანებლის პროდიუსერს ნიკოლა შარტიეს ოსკარის ცერემონიაზე არ დაუშვებენ. კინემატოგრაფიული ხელოვნების ამერიკული აკადემია შარტიეს წესების დარღვევაში სდებს ბრალს. ფილმი ქარიშხლის მბრძანებელი ოსკარის 9 ნომინაციაზეა წარდგენილი. აკადემიის გადაწყვეტილება პროდიუსერის ელექტრონულმა წერილებმა გამოიწვია. წერილებში შარტიე კინოაკადემიის წევრებს მოუწოდებს ხმამისცენ მის ფილმს და არა კონკურენტ ავატარს. თუ ქარიშხლის მბრძანებელი საუკეთესო ფილმის წოდებას მოიპოვებს, შარტიე ოსკარის ქანდაკებას ცერემონიის დასრულების შემდეგ მიიღებს. მოგვიანებით ნიკოლა შარტიემ ბოდიში მოიხადა. თავისი საქციელი მან წესების უცოდინარობითა და იმ ადამიანის გულუბრყვილობით ახსნა, რომელიც პირველად წარადგინეს ოსკარზე.